უფლებათა მოვალეობა უნდა გამკაცრდეს თუ არა კანონმდებლობა იმ ფეხით მოსიარულეთათვის, რომლებიც არ სარგებლობენ სპეციალურად მათთვის გამოყოფილი ზებრა გადასასროლებით. რა მდგომარეობა ამხრივ რუსთავში? ჯარიმდებიან თუ არა ქვეითები და ქმნის თუ არა მსგავსი შემთხვევების საავარიო სიტუაციებს? რას ფიქრობენ აღნიშნულთან დაკავშირებით საგზაო უსაფრთხოების საკითხებში ექსპერტები, მძღოლები და თავად ქვეითები? ნახეთ ელა ყენიშვილისა და შოთა რეხვიაშვილის სიუჟეტი. რუსთავში ხშირია შემთხვევები, როცა ქვეითები საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების წესებს არღვევენ და არ სარგებლობენ ზებრა გადასასვლელებით, რაც სატრანსპორტო მოძრაობაში პრობლემებს ქმნის და არის შემთხვევები, როდესაც ქვეითების უყურადღებობის გამო მსგავსი ფაქტები ავტოსაგზაო შემთხვევებით სრულდება. მძღოლების თქმით, მსგავს პრობლემას ისინი ყველაზე ხშირად შარტავასა და მეგობრობის გამზირზე აწყდებიან, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნულ მონაკვეთზე რამდენიმე ზებრა გადასასვლელი და შუქნიშანია. კი, არღვევენ მოძრაობის წესებს. მაგალითად, აი აქ დგევარ მე და უყურებ ხოლმე, სადაც ხალხი უნდა გადავიდეს. ზოლეზე იქ არ გადადიან და აქეთ მოკლეზე გადმოდიან ხოლმე. პატრული როცა დაიჭერს ხოლმე, აჯარიმებს მათ და ძალიანაც სწორადაც იქცევიან. თქვენ როგორც მძღოლ საფრთხეს იქმნიან თუ არა ესეთი ქვეითები? როგორ არა, საფრთხეს გინდათ ზებრაზე. გადმოდი და ტელეფონით ლაპარაკობს, გაჩერდება, გადავა, გაჩერდება, გადავა. და ისე ზებრაზე ისედაც რომ გაჩერდა, ნახავთ რამდენი გადადიან ფეხი. მოქალაქეები ადასტურებენ, რომ ხშირ შემთხვევაში საავარიო სიტუაციების გამომწვევი თავად ქვეითები არიან. მათივე თქმით, საგზაო მონიშნებისა და ნიშნების არსებობის მიუხედავად ფეხით მოსიარულეები კანონს მაინც არღვევენ და გზის სავალ ნაწილს იმ მონაკვეთზე კვეთენ, სადაც ეს აკრძალულია. აი მაგალითად, აგერ როცა რო არ შეიძლება გადასვლა, მაგრამ მაინც გადადია. ჯარიმები 10 ლარი. აი აიგენ გადადიოდი, ერთხელ დამაჯარინეს. არის ხმე შემთხვევა, როდესაც ქვეითიც რა თქმა უნდა დამნაშავე არის იმაში, რომ როდესაც არის ზებრა გადასასვლელი, თუმდაც შუქნიშანი სწორედ იქ უნდა გადავიდეს და ხდება ისეთ მონაკვეთებში გადასვლა, სადაც მძღოლისთვის რა თქმა უნდა ცოტა საფრთხეშემცველი არის, იმიტომ რომ შეიძლება მაგდროს რაღაცა სავალალო შედეგი მოხვეს. შეიძლება რუსთავში ეგეთ სიტუაციები ხშირად არ არის ხოლმე რა, ქვეითებზე გადადიან უფრო გადასასვლელი, სადაც არის ზებრები. არის ხოლმე ესეთ სიტუაციები, სადაც არ გადადიან და არ ღვენ. რა თქმა უნდა, უნდა ჯარიმდებოდნენ, იმიტომ რომ ერთგვარად საკუთარ თავსაც უქმნიან საფრთხეს და ასევე მანქანის, ანუ მძღოლსაც. ქვეით ხშირად სარგებლობთ ხო? ზებრა გადასასვლელებით თუ ქვეით ხოლმე ქვეით? მე ძირითადად მანქანით დავდივარ, მაგრამ ქვეით ხოლმე რა თქმა უნდა ფეხით არ გადავდივარ ესეთ ადგილას, სადაც არ უნდა გადავდივარ. საქართველოს კანონი საგზაო უსაფრთხოების შესახებ ქვეითის მიერ სავალი გზის გადაკვეთას იმ მონაკვეთზე კრძალავს, სადაც ზებრა გადასასვლელი ან შუქნიშანი არ არის. დღეს მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით აღნიშნული ქმედება კანონდამრღვევის 10 ლარი დაჯარიმებას იწვევს. ექსპერტები ფიქრობენ, რომ ქვეყანაში საგზაო უსაფრთხოების კუთხით ჯარიმები უნდა გამკაცრდეს და ყველა კანონდარღვევა საპატრულო პოლიციის მხრიდან რეაგირება მოხდეს. მოგზელობა, ანუ რა როგორ უნდა იყოს, რა ამან კანონებს ვცვლით და ვახსნებს და ხანვაიაებს ხანვაძლებს, აზრი არის უახსნულება არის რა მოყვანილი სიძულეში, ანუ მთელი პრობლემა სწორედ აღსრულება, ანუ ხშირა პოლიცია ამბობს ხოლმე, რომ არ ყოფნის პოლიციელები, რომ აღსრულებას მიხედონ, ანუ შესაბამისად, მაგრამ მე ვიტყვი, რომ ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ ნაციონალური პოლიციელებსაც არაერთხელ ყოფილა შემთხვევა და მე თვითონაც შემთხვევას მინახავს, რომ დარღვევა მომხდარა ზუსტად მას ყალში, მაგრამ რეაგირება არ ქონია. ქვეითების ბრალეულობას არაერთხელ არის, იმიტომ რომ ქვეითებსაც ისევე აკლიათ განათლება, როგორც ამ შემთხვევაში პოლიციელებზე ვთქვი, ანუ განათლება კი ყველას. მიუხედავად იმისა, რომ საგზაო მოძრაობის დროს ქვეითების მხრიდან დაფიქსირებული კანონდარღვევა ფულად სანქციებს ითვალისწინებს, მოსახლეობის თქმით ქვეითები აღნიშნულის გამო არც თუ ისე ხშირად ჯარიმდებიან. მათივე თქმით, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ მიმართულებით კონტროლი უნდა გაამკაცროს.